გაზაფხულის პალიტრა ამ სახელწოდების გამოფენა საქართველოს მხატვართა კავშირის საგამოფენო დარბაზში გაიხსნა. ღონისძიება უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორის ხსოვნას მიეძღვნა. გამოფენაში სხვადასხვა თაობის 150 პროფესიონალი მხატვარი იღებს მონაწილეობას. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრები. საგამოფენო დარბაზში ცალკე სივრცე დაეთმო ქანდაკებებს. ღონისძიება საქართველოს მხატვართა კავშირის თავმჯდომარემ გურამ ცერცვაძემ გახსნა. მან გამოფენის მნიშვნელობაზე ისაუბრა. აქ შეკრებილები სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქ ილია მეორის უდიდეს ღვაწლზე საუბრობდნენ. ეს გამოფენა ეძღვნება უწმინდესის ხსოვნას. მხატვრების გადაწყვეტილებით, მხატვართა კავშირის გამგეობის გადაწყვეტილებით ეს გამოფენა მიუძღვნით მის ამ უდიდესი პიროვნების ხსოვნას და სხვადასხვა თაობის მხატვრები მონაწილეობენ. აქ არის გამოფენილი უხუცესი თაობის წარმომადგენლები, სრულიად ახალგაზრდა მხატვართა კავშირის წევრები. ჟანრობრივად ხედავთ, რომ მრავალფეროვანი გამოფენა არის, ძალიან საინტერესო ხედვით წარდგენ ჩვენი მხატვრები ხელოვნების მოყვარულების წინაშე და ფიქრობ, რომ ასეთი სახის გამოფენები ხელს უწყობს თანამედროვე ქართული ხელოვნების შემდგომ განვითარებას, პოპულარიზაციას, მეტი მოტივაცია ეძებათ ახალგაზრდა მხატვრებს, რომლებიც გვაწმოსილი და ძალიან ცნობილი მხატვრების გვერდში არიან გამოფენილი და ძალიან საინტერესოა იმ მხრივ, რომ ხელი ეწყობა ჩვენს ქართული ხელოვნების შემდგომ განვითარებას. უწმინდესის პორტრეტი დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ვხატე და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს ეს ნახატი აქ საგამოფენო სივრცეში მოხვდა. საკმაოდ რთული იყო პატრიარქის პორტრეტის დახატვა, მიუხედავად იმისა, რომ პორტრეტებს ძალიან მარტივად ვხატავ, 60 დღეში თითქმის მზად მაქვს ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ სულიერება ჩანს აქ ჩვენი პატრიარქის და აი ეს დიდი სიბრძნე, რომელიც მას ჰქონდა, ვფიქრობ, რომ გადმოვეცი ამ ჩემი პორტრეტით და რა ვიცი, ბედნიერი ვარ, რომ აქ ვიღებ მონაწილეობას. მადლობა უფალს, რომ ესეთი პატრიარქი გვყავდა და მომეცა ლოცვა კურთხევა, რა თქმა უნდა, ლოცვა კურთხევით არის დახატული. გადავწყვიტე, რომ დამეხატა პატრიარქი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პორტრეტი და ზოგადად ეს გამოფენაც ყოველთვის როცა იმართება, ვცდილობ, რომ რაღაც თემატიკის შესაბამისი ნამუშევრები გავაკეთო. ზეთით მაქვს შესრულებული ტილოზე და ზუსტად 9 დღე მოვანდომე აი ამ პორტრეტის შესრულებას და დასრულებას. გამოფენა სახელწოდებით გაზაფხულის პალიტრა საქართველოს მხატვართა კავშირის საგამოფენო სივრცეში 27 მაისამდე გაგრძელდება.